მოგესალმებით ჯეოთიმის გამომწერებო, ლოკაცია იგივე, ხედი იგივე, დღეს ჩემი დაბადების დღეა, აქედან დავიწყოთ ზედიზედ მე რამდენად უკვე რომ საქართველოს ნაკრების თამაში უწევს ჩემი დაბადების დღეზე, თქვენ უყურებთ ჯეოთიმის YouTube არხს და უყურებთ მორიგებსაც. ქართული ფეხბურთის შესახებ სექტემბრის ოფიციალურ სანაკრებო матჩამდე ბოლო матჩი საქართველოს ნაკრებისთვის ამხარაგური матჩი ბაჰრეინთან. მანამ სანამ დაიწყეთ ამ ვიდეოს კურსს, ხოთ გამოიწეროთ ჯეოთიმის YouTube არხი, მოიწონოთ ეს ვიდეო და ჩაუჯექით საქართველოს ბაჰრეინის ვლოგი ჩვენს YouTube არხზე. წავედით. სასტარტო შემადგენლობები დაიდო, მეგობრებო. ცვლილებები არის, როგორც ვილისანიოლმა დაანონსა. კარში გუგეშა დგას, გუგეშაშვილი, დასვის ხაზი გოგლიჩიძე, ბერიაშვილი, ლოჩოშვილი, ბერიაშვილს ბოლო თამაშება ძალიან ბევრი შანსი ეძლევა და როგორც ჩანს სულაც მოწონს. ნახევარ-დაცვაში არიან იეგოვიანის პირველი სასტარტო შემადგენლობა და მიულოცავთ. კიტეიშვილი, ქოჩორაშვილი, ფლანგებზე ლობჟანიძე, ხარებაშვილის თორცე პირველი სასტარტო შემადგენლობა და მასაც ულოცავთ. და წინ ქულითაია და კვარა კაპიტანი ბრუნდება სასტარტო შემადგენლობაში პირველი მატჩი დაისვენა. გასულდებით დღევანდელი მატჩისგან. ეს მატჩი ალბათ გამოყენებს რომ მოვიგოთ ბევრი სხვაობით, ბევრი გოლი გავიტანოთ და სექტემბრის თამაშებს შევხვდეთ კარგი განწყობით. ველოდებით სანახაობრივ თამაშს. მეტი ეს თამაში არ ვიცი, ან გუნია რომ ამ თამაშს მეტი რამე ოქცეს ხარისხის მხრივ. ბოლოს შევიფრათ განწყობა ოფიციალურ თამაშებამდე. ჩვენ ერთად კი არის ჩვენი ხარდამჭერი, გენერალური ხარდამჭერი ქართველების საყვარელი წყალი აბეღლავი, რომელიც სიმართლე უთხრა ძალიან ცხელა და ძალიან კარგია. ნომერი 7, number 7, გუნდის კაპიტანი ვიჩა საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Please remain standing for the national anthem of Georgia. Ladies and gentlemen, please rise for a minute of silence to honor the memory of Georgian footballer Jabbar Twali.
21 წუთისთვის 3 მცდელობა ჰქონდა. რო გითხრათ რომ აქტიურები ვართ და რამე გასაკვირია არა. პირიქით გოლი რო ვერ გავიტანეს 21 წუთში ეგ უფრო გასაკვირია. ყველაზე კაი მომენტი იყო ხარებაშვილის დარტყმული ძალიან მცირე მანძილით ასაკარზე კუთხური დაინიშნა. ძალიან მაგარი რაც იქნებოდა ხარებაშვილისთვის სადებიუტო გოლი ეროვნულ ნაკრებში სადებიუტო შემადგენლობაში მოხვედრის შემდეგ. ასე რომ ნახოთ ხა პირველ ტაიმში გვინდა გოლები ხა 0-0-ია რა. უფრო მეტი ზუსტი დარტყმა გვინდა მცდელობა. დაძაბულობა 24 წუთზე დაძაბულობა. აგრესიულად თამაშობენ ბაჰრეინელები. ყოველადაც მაისური მოაგლიჯეს და ყვითელი მიიღეს უხეშობისთვის. როგორც უნდა ითამაშო რეალურად როგორც ველოდით რომ ითამაშებდნენ, ეგრე თამაშობენ. აი ძალიან ბევრი ადგილიდან მინახავთ რომ ფეხბურთს უყურებენ. ძალიან ბევრი ადგილიდან. ეხლა ვხედავ ძალიან საინტერესო ადგილიდან უყურებენ ფეხბურთს, მოდი განახეთ. მე აქვს ვარ ეს სტადიონი არა ცარიელია სტადიონი Ozdamet 19 წუთზე ნახევარ სტადიონს გოლი ეგონა კიტეს ძალიან კარგი თავური დარტყმული მეკარე ძალიან მაგარი გუნდი აიღო უტოდ გუნდი ჩვენ გვაქვს თუმცა გოლს ვერ ვიტანთ პირველი ტაიმი დასრულებულია 0-0 საქართველოსა და ბაჰრეინის შორის. რა შეგვიძლია თქვა პირველ ნახევარზე? სასჩინელი თამაში. თამაში დაწყებოდა თქვი რომ ეს თამაში გვინდა იმის რომ ბევრი გოლი გავიტანოთ რომ სექტემბერში შევხვდეთ კარგი განწყობით თქო და 0 გოლი პირველი ტაიმის შემდეგ ძალიან ცუდია. იმედია მეორე ტაიმში მოვახერხებთ გოლების გატანას. მეგობრებო შეგახსოვთ ჩვენი არხის წამდგენია კომპანია აჭარაბეთი რომელიც გვეხმარება რომ გადავიღოთ საინტერესო ვიდეოები თქვენთვის. მადლობა მათ ჩვენი მხარდაჭერისთვის. ახლა კი წამოდით ნახოთ რა გოლოდება მეორე ტაიმში რაც სრულიად შემოგთავაზებს თავი მცველი და თამაშზე უფრო ცლად ვისაუბროთ. მეორე ტაიმი ჩვენ აკრებისთვის კარგად დაიწყო 52 წუთზე სწრაფი გოლით დაუწინაურდით კიტეს ასისტი ლუკა ჩშურის მორიგი გოლი საქართველოს ნაკრებში სხვა შორის ზუსტად 1 წლის წინაც ფარერების კუნძულებს ზუსტად 1 წლის წინ ლოჩოს გოლით მოუგეთ და ნახოთ მეორე ტაიმი ახლა დაიწყო წინა და იმედია კიდევ ვიხილავთ გოლებს ეს ძალიან გვჭირდება 75 წუთზე პენალტი საქართველოს სასარგებლოდ ჩვენი კაპიტანი ხუჩა კვარაცხელია ბურთით უნდა შეაგოს ისი მორიგი გოლი ეროვნულ ნაკრებში 75 წუთი სამოცდამეჩმეტ წუთზე კაპიტნის კვარას გოლი, მორიგი გოლი საქართველოს ნაკრებისთვის. გიორგი კვერნაძის მოპოვებული 11 მეტრიანი ხუჩა კვარაცხელი ამ აქცია გოლად. ცოტა არ მახსოვს 23 გოლი იყო ეროვნულ ნაკრების მაისურით. 2-0.
დასრულდა 2-0 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. ლუკა ლოჩოშვილის და ხუჩა კვარაცხელიას გოლებით მოვიგეთ. ახლა წამოდით მიქსონაში. ნახავთ ვისთან შევძლებთ გასაუბრებას. რომელ ფეხბურთელებთან და უკვე თამაშის ბოლოს ცლა ჩემს შეფასებას ვიტყვი თამაშთან დაკავშირებით. ხარები გილოცავ პირველი სასტარტო შემადგენლობა საქართველოს ეროვნულ ნაკრებში. ესე გითხავ სიამონებაზე მეტად დღევანდელ თამაშში ნერვულობა უფრო იყო თუ სიამონება უფრო იყო? ორივე ერთდროულად იყო რა, იმიტომ რომ სულ ძალიან ემოციებში ვიყავი, იმიტომ რომ სასტარტო შემადგენლობიდან მომეცა შანსი თან კვარასთან ერთად თამაში ძალიან საფასურსგებლო იყო პირველ რიგში და ესე ნერვიულობა უფრო სიამონება იყო რა. შენ ნაკრებში გამოძახების ისტორია მოგყავი, როგორ გაიგე? ჩვენ გვეწერა რომ ბოლო ზარზე იყავი, ამდენად დიდი მუხტი მოგცა და ამდენად დიდი ემოცია იყო შენთვის. რავი, აი თავიდან ვერ გავანალიზე რა, რომ დამირეკე, ზმაკაცმა დამირეკა და მომილოცა რა და მითქი რა სულაცა მითქი და ეროვნულ ნაკრებში გამომგზახეს რა და ძალიან დიდი ემოცია იყო. თავიდან არ მჯეროდა სანამ CS არ შევხედე და არ ვნახე რომ მივეწერე, მანამდე ვერ დავიჯერე და ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ თან სკოლა დავამთავრე პირველ რიგში და მეორე რომ ნაკრებში გამომგზახეს. გარემო ან მწვრთნელმა რა გითხრა თამაშის წინ, გუნდელები რას გელაპარაკებენ თამაშის წინ, რა იყო მწვრთნელის დავალება დღეს? ჩვენ პირადად ჩვენთვის. კი, არა, გუნდში ძალიან დამეხმარნენ ბიჭები, ძალიან ოჯახური გარემო არის, ყველა გვერდში მედგა, ყველა მომხდნევებდა და მეც რა თქმა უნდა ძალიან ბედნიერი ვარ მათთან ერთად თამაშის და მწვრთნელის დავალება ის იყო რომ უბრალოდ ფლანგზე მემუშავა და ჩარბენები და პადაჩები. ძალიან გეწყინა ახლოს რო ვიყავი სადებიუტო გოლთან რო არ გავიდა? კი, ეხაც უკვე წინს რა. ამდენჯერ ნახავ მაგ მომენტს გამეორებით. არ ვიცი, ალბათ არ ვნახავ. ძალიან რთული იყო თან, აი რავი, გოლი მეგონა და უცებ არა უშის ფეხბურთია უნდა გავაგზავნოთ მუშაობა და შემდეგში გავიტან ამას. როგორ შედაგორა ხარ. უნდა მიეჩვიო ეხა რა, ეხა სხვანაირად არ არის ყველა? ნაძვისხე. ძალიან ძნელი კითხვები არა. არა, ძნელი კითხავს, ისე დაგისვამთ რომ ეგრე დაიწყო მიქაუტამაც. ირაკლი, პირველ რიგში როგორც შენ თქვი, ოცნებები ხდება ეროვნულ ნაკრებში გამოძახებით. შენი ოცნებები ახდა? კი. ემოცია, რომელიც გქონდა ეროვნულ ნაკრებში პირველი გამოძახების დროს და რო შეაფასო, პირველი შეკრება იყო, პირველი კემპი იყო შენთვის მთავარ გუნდთან ერთად და შთაბეჭდილებები. ძალიან მიხარია აქ რომ მოვედი ჩემი დებიუტისთვის, რომ გამომიზახეს. ძალიან მიხარია ჩემი ბავშვების პატარა ბავშვი რომ ვიყავი ეგრე უკვე მინდოდა. U21-ში ვიყავი 2-3 წელი და ეხლა აქ რომ მოვედი პირველ ნაკრებსთან, რა უნდა თქვა, ძალიან მიხარია და ყველა ბიჭები ძალიან კაი არიან და ძალიან მიხარია. ადაპტაცია, აი რომელი ფეხბურთელებს გამოარჩევთ, ვინ დაგეხმარნენ განსაკუთრებით რჩევებით, ლაპარაკით? ბევრს ლაპარაკობენ აქ ბიჭები და აქ ძალიან ჩემთვისაც ადვილად არის მე მინდორზე რომ ჩემი ფეხბურთი ვითამაშო. ხო რა. ვის გამოარჩევთ, რომელ ფეხბურთელს? ეხლა იმიტომ მე შუაში რომ თამაშობ კოჩორა და კიტეშვილი ძალიან ბევრს ლაპარაკობენ დასვაში, სად უნდა წავიდე და ეგეთი რაღაცები და ეგ ჩემთვის მე ადვილად არის რომ ვითამაშო ფეხბურთი და ეგ აი არის, იმიტომ რომ პირველი ჯერ არის აქ ჩემთვის და ძალიან they help me a lot. და ვილი სანიოლმა მწვრთნელმა თქვა რომ დიდი ხანია მას ვუყურებთო და დებიუტის შემდეგ შენ თქვა თითქოს დიდი ხანია ეროვნულ ნაკრებში თამაშობსო. მწვრთნელმა რა გითხრა, რა დავალებები მოგცა სანამ თამაში იქნებოდა და რა იყო მისი რჩევები შენთვის? ისინი ჩემი თამაშები ჰოლანდიაში უყურებენ და ვილი თქვა რომ როგორც მე იქ თამაშობ, აქაც უნდა ვითამაშო. ჰოლანდიაში ძალიან რა ქვია დონა ძალიან დიდია ეგ და იქ კარგად თამაშობ და როგორც იქ თამაშობ, აქ მინდოდა ვანახო ჩემი თამაში და მე მგონი ეგ კარგად გავაკეთე. წნეხი გქონდა სტრესი? კი, აბარა პირველი ჯერ არის სტრესი მაქვს, მაგრამ უფრო მეტი სიხარულია რომ მინდორზე ვარ. რთული იყო? Easy. Practice makes perfect. შენთან easy არის. როჩო, შენ იცი თუ არა, შენი საყვარელი თარიღი
ყოფილა 5 ივნისი, შარშანაც 5 ივნისს გოლი გაიტანა ეროვნულ ნაკრებში. წელსაც და ერთი ისეთი კითხვა მაქვს. მთელ კარიერაში რა გოლებიც არ გაგიტანი, ამ ერთ სეზონში გაიტანე და სად აი ეს ინსტინქტი საიდან წამოვიდა და არ ვიცი რა ვფიქრობ იყო რომ რაღაც უფრო მეტი ვიმუშავე თავით ამაზეც ვარჯიშობდი, მაგრამ ნუ რთულია ფეხბურთელისთვის ესა როცა თავდაჯერებულობა გაქვს რაღაც ასე ვთქვათ ანუ გააქვს შეგრძნება გოლის და მიდის ერთს გაიტან ესე იყო ეს სეზონი რა ძალიან ბევრი გოლი გამოვიდა ძალიან გახარებული ვარ ბედნიერი ვარ და იმედი მაქვს მომავალშიც ასე იქნება და შევძლებ გოლების გატანას რუმინეთთან თანაბარი დონის გუნდები ვიყავით და ხარისხობრივად გასაგებია ესპანეთი ბაჰრეინთან თამაში იყო კაი იმისთვის რომ თქოს მეტი გოლი გაგვეტანა მაგრამ როგორც ჩანს გვიჭირდა გოლების გატანა მაინც 2-0 რა მოგწვა ამ თამაშმა და რამდენად ყოფილიყარ ზოგადად ამ ორი თამაშის ხარისხით ანუ როგორც აღნიშნე რუმინეთი ძალიან კაი გუნდია რეიტინგში როგორც ვფიქრობ ჩვენზე წინ არიან ხო და ვფიქრობ რომ მაინც უპირატესობა ჩვენ მქონა პირველ ტაიმს ძალიან ბევრი მომენტი შევუქმნით სადაც შეგვეძლო რა თქმა უნდა კვარეს ფაქტორიც იყო ძალიან დიდი დანაკლისი ჰქონდა ვფიქრობ პოზიტიურად შევაფასებ რადგან ბაჰრეინი ძალიან უდგე თამაშობდა ძალიან ჩამჯდარი და ჩვენ ნახეთ ამ გუნდის თამაშები სადაც ეთამაშნენ მოროკოს იაპონიას არიან ისეთი ძლიერი გუნდის ნაკრებები რომელიც მათაც ბოლო წუთებისკენ გაუტანეს გოლი და დაბალი ანგარის დამთავრდა რადგან უკვე ფეხბურთი ისე გათანამდა როდესაც გუნდი კომპაქტურად თავს იცავს ძალიან დაბლა გეთამაშება თულია ის პირველი გოლი გაიტანო და უკვე ამ პირველი გოლის მერე უფრო გეხსნება ზონები და რა თქმა უნდა დღესაც ეს ვიხილეთ და რა თქმა უნდა მეორე ტაიმს უფრო დაიღალენ და უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა ვფიქრობ თამაში ჩვენი კანახით მიმდინარეობდა და კარგი არის რადგან ბევრი ამ შეკრებაზე ბევრი რამ ახალი ვცადეთ, მაღალი პრესინგი ვითამაშეთ ორივე მეწინააღმდეგესთან, შევეცადეთ რომ უფრო მეტი პოზიციური შეტევა გავუკეთებინა და ვფიქრობ პოზიტიური იყო, რადგან მოგები დავამთავრეთ სექტემბრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს. ესეც ასე მეგობრებო, ჩვენი ვლოგი ბაჰრეინთან და ზოგადად ივნისის ნაკრებმა მატჩები დასრულებულია. ჭავჭავაძეზე აგერა და ვაკეში მივდივართ, სანამ გაულ რაღაც მანძილს ჩემას ვიტყვი ამ ხარაგურ თამაშებზე, რომელიც არ მომეწონა. არ მომეწონა, იმიტომ რომ დღესაც როგორც თამაშს ვიტყვი, ეს თამაში უნდა ყოფილიყო წესით ჩვენთვის ბევრი გოლი გამტაინდა. ხასიათის შემქმნელი ლოჩომ თქვა რომ ნახეთ მაროკოს და ბევრი ისეთ ნაკრებს თამაშობდათ უკანეთ გაო. თუმცა ну, ისიც რომ ჩაკოს პროფილის ფეხბურთელი არ ყავს, რომელიც საოცრად ჭრის ნახევარდაცვა 3-4 კაც წყვეტავს ადგილიდან, მაგრამ გვიჭირს ძალიან, აი ჩამჯარ გუნდთან თუნდაც თამაში, ესე იყო ევროპის ჩემპიონატზე, როცა გახსნილი ფეხბურთი გეთამაშა, ყველა ნახეთ რაც შევძელით, შემდეგ იყო ერთალიგაზე ჩასდნენ უკან გუნდები და გვიჭირდა ძალიან მომენტების შექმნა. დღესაც თითქოს წარმოუდგენლად, ანუ შეუძლებელია, როცა კვარას დონის ფეხბურთელი ყავს, არაზე არ იყო დამოკიდებული. თუმცა თითქოს აი ისე იყო, რომ ყველა შეტევა მხოლოდ კვარას გავლით ხდებოდა. არ ვიცი, თქვენი აზრიც მაინტერესებს, მინდა რომ დისკუსია გავმართოთ. მეტის სურვილი მაქვს, არ მინდა რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როცა ევროპის ჩემპიონატზე არ ვიყავით და ვერ გავდიოდით, მწყდებოდა გული და ეხლა არ მინდა რომ როცა ვნახეთ ევროპის ჩემპიონატი რა მაგარი იყო, ევროპის ჩემპიონატი გამოვტოვოთ და იმ სიამონებას და იმ ძალიან მაგარ რაღაცას გამოვაკლდით. ანუ თუნდაც დღეს ბაჰრეინთან 5 მცველით თამაში, ანუ 5 მცველი არ იყო რეალურად, მაგრამ 3 ცენტრალური მცველით თამაშს გულისხმობ. მაგალითად რუმინეთთანაც თვალმა თქვა რომ მოეწონა ეს ხო ბოლო 12 თვეში მაინც საუკეთესო თამაში მე რუმინეთთან თამაშს არ მომეწონა. არ ვიცი. ორთას განსხვავებულად ვფიქრობთ. არ მინდა რომ დიდი საფეხბურთო ტურნირი ევროპის ჩემპიონატი გამოვტოვოთ. ხოთ მოიწონოთ ჩვენი არხი. დაგვიტოვოთ კომენტარები, ბევრია თქვენასაც ვფიქრობ, პირდაპირ დაწეროთ. და დავალოთ შემდეგ ვიდეოს. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.